მახსოვს ის ბედნიერი არის თანგართობს თანგართვებს უბერჰევი კაცი ისაჩვატო მახსოვს ის ბედნიერი არის მიყვარხარ გულში ძალიან ჩემი გოგო გრიპი გაქვს მე დედიკო შენდე ჩემი სიყვარული ანუ ამ გოგოთი რო იწყება დილა ხო ხვდებით რა ბედნიერი ადამიანი ვარ ანუ ხო ხვდებით როგორ გამიმართლა ამ სამყაროში რომ ეს მოვავლინე ამ ქვეყანაზე ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვარ ალბათ არ ვიცი რა უნდა გავეკეთები და ცხოვრებაში ამ ადამიანზე ღირებული რა უნდა მომეფიქრებინა ამ ადამიანზე ღირებული რა გადაწყვეტილება უნდა მიმეღო ამ ადამიანზე ღირებული რამე აბა ნახე ყველაფერია აქაც კი ბატონო გამოიყარე ყველაფერი არა ეს ჩავასხე თუმცა ოდნავ სავარაუდოდ ტკივა ოდნავ და მაინც თავი დავიზღვიე მაგრამ რო გიცხრათ ეს რამედ ვარ გამოგატყუოთ არაფრით არ ვარ წავიღოთ გასარიცხად ჩემი შეუცვლელი ეს კი უკვე ცარიელი ჩემ კუსკუსამ ბინა დაიდო გუშინ დავტესტე მეგობრებო არაჩვეულებრივია ძალიან მომწონს ძალიან აი ვინ დედიკო და დაარქვეს თბილისი იმიტომ რომ მეფემ ვახტანგ გორგასალმა კალიკადის 4 დროა გაზაფხული ზაფხულის შემოდგომას დამთავრდა ოჯახ შენი დედიკო რა გვარია ჭიაშვილი დედიკა რა ქვია შენს დედიკოს ჭიაშვილი სახელი რა ქვია და მარიამ შენს დედას რა ქვია სახელი ვაცა ხო რატო დაფიქრდი აბადე მამიკო რა გვარია მამიკო რა გვარია ბაქაქური შენ რა გვარი ხარ მარიამი ბაქაქური რამდენი ბაქაქური ხარ დედა 3 აბა ჩამოვთვალო ჩამოთვალე მამიკა კიდევ ვერიკობება ალე პაპა რია მამუკა ყველა ბაქაქურები ხართ დედა 4 ვარ ვინმე მაუხსენით რომ წვიმს და არ უნდა სათვალე არა დედა არა დედა რასაო მზიანათებს აჭახჭახებს მომხედე აბა დედიკო ძალიან გიხდება და ძალიან სათვალე გიხდება და ალისაც გიხდება და ქურთუკი გიხდება კიდე ძალიან და აი ძალიან ჯაბა როგორ ახართ ეხლა კარგად ავარ ეხლა სათვალეს რო გავიკეთებ ამას მელებრენა ეხლა ხო გათენდა აი კაპეც მიკეთია კარგად გავიკეთო უფრო ვაიმე იცი რა აბახებო მე მაქვს ბევრი რაღაცები თქვენს რომ არ გამიფუჭებთ რა ამბავია ეხლა
ხდება ასენი ამბავი რომ რაღაც ჯუქნა რა გამიფუტა იცი რა გისავთ ახლა დედი რატო ჩხუბობ? რა გამიფუჭებთ მე დედა მეთხოვება და მამა არავინ არაფერს არ გეჩხუბება დედა. რო გაგიფუჭდეს მე რა დე არა უშავ. მე ვიწირებ მე სხვაც გაქვს ეგ რო გაგიფუჭდეს. რა განერვიულებს? არა ვსას მე რა ყველაფერს ვიხდი დედიკო დღეს რა მიირთვი შენ მომასწავლებელმა გამახარადე? ბულკი ანუ ბუნთუშა. ხო და ბულკი თქვია დედი ბუნთუშა ქვია შემოსიწოცხლე. ბულკუშა ბუნთუშა დედიკო სულო. ძალიან აი მახსოვრებ? ხო აიგო. ჩემო სიცოცხლე. ინთან შეყოლა აი ჩვენე შენი სათვალე დე? აი არა გაიკეთე და ისი აჩვენე როგორი სერიოზული ბიჭის გოგო ხარ დედი. ვიდი აბა რა შენ ხო ძალიან ისეთი რომ გავკეთოთ ახლა ხონდან ბლენდა ვეღარ მხედავ ვერაფერს ახლა ხონ გავთენდა მჟე გაიხუჭა დაცი სარტყელა ახლა ბავშვებო იცი რას გეტყვით ბაღი ბაღია სკოლა დედიკო ბაღი გირჩენია თუ სკოლა საყვარელო? სკოლა მართლა? ხო აბა შამი წლის უნდა გავხდე აპრილში და უნდა მიყვანო სკოლაში ახლა შამი წლის ავარ და მე 4 წლის უნდა გავხდე სკოლაში აპრილში იმიტომ რომ მიშინიც დიდებია და ყველა დიდია ჩემზე გარდა და მე კიდევ 3 წლის ავარ და მე 4-ის უნდა გავხდე მე კიდე გახდები და სკოლაში მიყვან რაღაცებს ვისწავი ჭინკნებს წავიღებ და ვისწავლი რაღაცებს გინდა სწავლა დედიკო? ხო დედა რა კარგია. დედა შენ თუ მოგეწონება სკოლა ყვან და მე სასახურში სიცოცხლე არის კინო და ეყური. დედიკო წაგიყვან სკოლაში და მერე მოგაკითხავს და წამოგიყვანს ხო ჩემო სიცოცხლე? შევთანხმდით დე? აი აჰა. მერე მეც წამოგიყვან და ერი მოგაკითხავ და ისწავლე რაღაცები დიდი მადლობა. ამას ჭადებს უთხარი რომ ვინმე დაგარტყა შენც დარტყიმეთკი ვინც დაგარტყა შენც დარტყიმე მერე შეიძლება დარტყმა დედიკო ვინმე თუ დაგარტყავს უნდა უთხრა რომ არ შეიძლება დარტყმა. კარგი ჩემო სიცოცხლე. ხო სკოლაში და ბაღში ყველგან სადაც არ უნდა მოხდეს ეგ უნდა უთხრა რომ არ შეიძლება. აი შევთანხმდით? აი ამას ჭადებს უთხარი თან ვინმეს არ ვიცი ხალხო გინდათ რომ გითხრათ იზამასწავლებელმა მე არ ვიცი ახლა სკოლაში სკოლაში გადამიფიქრია ახლა სკოლაში გერაპარაკებოდით ჭეყა და ახლა სკოლაში გადამიფიქრა იგავ გაგიქნია დედა? სკოლაში გადამიფიქრა ახლა და მე ბაღში ვრაპარაკობ არა სკოლაში
აი, ეხლა რა გავიკეთებ ამაში? მე გავაკეთე. დედიკო, სულ ერთი წამი გაგითიშავდეს ხორცის მანქანა უნდა ჩავთო და ხმაურია ბოდიში, კარგი? მე ფრი ვიცეკად, კაი? ეხლა რომ დაიწენება. ეხლა მე ჩავთოთ. ეხლა მე ვათხეს რა დავიწინებ. აი, ეს ვილებიც მომწონს. რო ვაჭკაპილებ ისე. ეს არ მეტკინება, ეს კი მეტკინება. იმიტომ რომ ჯანტურილი ჭკაპები მაქვს და მეტკინება. ეს კი არა მაქვს ტურილი ჭკაპები. გავიგე საყვარელო, ჭკაპები მაქვს და ეს კი არ ტრვის. ეს ყველა ტრვის. ეს პაპა მოგიყვანა დე? ხო. გაგიხარ და პაპაროდა? მეორე საყვარე ამრა მაქვს ესეთი. არ იტკინო და ეხური მანდგაზე რო გაქვს მობული დედი. გეტკინება ხური, გეტკინება და ხარ არ მეტკინათ? ხომ კარგია რომ არ მეტკინათ. ეხლა ჩავდოთ ეჭკი. იცით რა უნდა გაჩვენოთ? რა უნდა გაჩვენოთ? რაღაცა დამამიწყდა შენთვის ნახებო. აი ეს კაპის სტატია. აუ ყავა დამავიწყდა დედი და ავადურა და დგას და გამიცივდა. ეთყობა აი ეს ბორტუკლი გამოვჭერე და ვიყიდე და ხსოვთ რომ ვიყიდე და აქ დინოზავრი არია და დავკარგე დინოზავრი. მოდით ეხლა წავშოთ და გვახსოვსო? ხო არ გავხსოვსო. არა, დედი. ეს ტუჩაჩი რა ვიყიდე, მოდი ვისმოთ რა. აწვის გემო აქვს. Unboxing-ი უთხარი დედიკო. Unboxing-ი. ანუ იცის. ეგ ჩამეღლადე. ჩემო სიცოცხლე. უსამოდ დაღლილი ცლის მოვათარიე ფეხები, აი. როგორ მოვედი, არ ვიცი, ანუ ვაგზალზე არის საგიჟეთი ხალხო. კლუბები ვატყი. წავიდეთ სამსახურში. ძალიან ბევრი საქმე გვაქვს. ხო და მეტნიერი გვაქვს. აი ამ სპარში ვაჟაზე გზიდან რო გადმოდივართ. აპტეკებიც არის. კაფეც არის საქმე. მოგეთ აქ მშობს ერთი ქალბატონი. მე არ ვიცი, ყველა ქსელს, ყველა აბსოლუტურად ყველა ქსელს ფილიალს უნდა ყავდეს ასეთი საოცარი კონსულტანტი, ქალბატონი, რომელიც არის, აი არ ვიცი, მიხვალ გაგიღიმებს, მოგესალმება, შემდეგ კარგი დღეს გისურვებს. თქვენ გონიათ ეს ადამიანი არ იხლება? როგორ შეიძლება არ იხლებოდეს? თითქოს რა ვიცი, თეთრფეხზე დგანან ადამიანები ხო და შრომობენ მით უფრო ჩვენთან არის ხოლმე ისე რომ არასოდეს არ ხარ ან მულარი ან კონსულტანტი ყველაფერი ერთად ხარ. ასე ხდება. და საოცარი კადრი გყავთ და სპარს გისურვებთ რომ გაუფრთხილდეთ ასეთ ქალბატონს, რომელიც აი არ ვიცი, რაღაცნაირად განსახიერებაა დღე რო იწყება და აი ამ ემოციით გვხვდება ადამიანის სიკეთის განსახიერება და დიდი მადლობა რომ ასეთი საოცარი
ქალბატონი ყავთ ქსელში და ასევე უნდა აღნიშნო ამავე ფილიალში არის ერთი გოგონა, დიდი ალბათ მენეჯერია, ცოტა ხუჭუჭა თმა აქვს, შემთხვევაში შეკრული აქვს. ძალიან კეთილგანწყობილი ადამიანია და მე ძალიან ვაფასებ ასეთ ადამიანებს და ყოველთვის აღვნიშნავ, სადაც მომეწონება ასეთი ადამიანი და სადაც არ მომეწონება, იმასაც აღვნიშნავ, ასე რომ სასიამოვნო დაიწყო დილა რაღაცნაირად დადებითი ემოციებით. მიბაძეთ სხვა მაღაზიებო და ასევე სპარის სხვა ფილიალებო, იმიტომ რომ ძალიან სამაგალითო ადამიანები არიან ასეთი ადამიანები. საბურთალო აი იგრევა ისეთი ქარია, რომ აი ზუის, კი ზუის წუვის. წავიდეთ ნათალადებით. მამაჩემი დამხვდება და წამოყვანს ბაღში ბავშვის მოსაყვანად. ვокзалზე როგორც იცით, ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა. დადიანზე რა. არო ჩამოინგრა. ყველაფერი გადაკეტილია ხალხო. ვერ მიდის იქიდან, არის საშინელი საცობი. აი, ჩემს მარშრუტკას რო ველოდებოდი და მოდიოდა მეტნაკლებად თავის დროზე, ახლა ორჯერ მეტი დრო ჭირდება, ამიტომ დღესაც რადგან მამაჩემის სახლში გამოვიყენებ ამ ამბავს და დამხვდება რამე შველება, აი არ ვიცი, ვერ ცხვალ ვერ ძეგ მამაჩემს ვერ გამოვიყენებ, იმიტომ რომ მუშაობს და ზეგაც იმ ხელასაცობშია ხოლმე, რადგან გზა არის გადაკეტილი, რომ ფიზიკურად შეუძლებელია. ვერანაირად ვერ მოვა თავის დროზე, რომ ბაღში გადამოყვანოს ბავშვი. არა, უშის კაცი გადავარბენინებ. არ იქნება მამამისმა მოიცალოს. ასე რომ ესეთი ამბები. სახემა გახეული. ძალიან დავიღალე დღესაც. წავედით. მოკლედ ძალიან ბევრი რამე მიეწყო ერთმანეთს და ზოგადად თუ დავაკვირდებით ძალიან ბევრი ცუდი ხდება ჩვენს ქვეყანაში, ზოგადად მსოფლიოში ხარ ჩვენს ქვეყანაში, ესე ხო ვერ გამოვყავ, ზოგადად მსოფლიოში ხდება. ძალიან სევდიანი დღეა, მე მგონი არ დარჩება საქართველოში კი არა, ნებისმიერ წერტილში მსოფლიოში, სადაც არიან ადამიანები, ვისთანაც მივა ეს ინფორმაცია ახალციხეში გარდაცვლილი პატარას შესახებ. ნუ აი სული მეკუმშება. აი ეკალი რო გაყრის და გაჟრიალებს ფეხებში, აი ეგეთი შეცდომა მაქვს. საშინლად განვიცადე ეს ამბავი რო გავიგე. ძალიან მომხვდა გულზე და ძალიან ვინერვიული, რა თქმა უნდა, მე ოჯახს არ ვიცნობდი და ის მასაინჩას რომ ამიტომ ვინერვიული. აზრი არ აქვს, იცნობ, არ იცნობ, ეს ისეთი ტრაგედია, უბრალოდ ვერ აუვლი გვერდს, ვერ გაჩუმდები, ვერ გაატარებ, აი შოკი. იმხელა ის მივიღე სტრესი, რომ ვერც აგიხსნით ხალხო. არ ვიცი რა მოხდა და ერთ თვეში იქნება ექსპერტიზის პასუხები, როგორც მე გავიგე, შეიძლება არასწორად გავიგე, არ ვიცი თუ არასწორად გავიგე, ეგეც მითხარით. ნუ არ ვიცი, მე სადღაც რაღაცა პორტალს ედო, რომ სიცხე ქონდაო, მაღალიო, დაურეკესო დედასო, დაურეკესო სასწრაფოსო, მე რაღაცა სხვანაირად არის ჩასმული რაღაცა ფრაზები და ცოტა ვერ გავიგე, ნუ მოკლედ მთლიანობაში ვერ გავიგე რა მოხდა. გაირკვევა, დარწმუნებული ვარ ყველაფერი. რა და როგორ მოხდა და რა გახდა პატარას გარდაცვალება, უსამძიმრებ მის ოჯახს, ახლობლებს, არ ვიცი, ანუ რანაირად უნდა ანუ გეშო მშობელი
ახლობელი ოჯახის წევრები არ აქვს მნიშვნელობა, აი არც ვიცი როგორ შეიძლება რომ გამოვხატო ჩემი წუხილი რაღაცნაირად, აი არ ვიცი, იმდენად გაოგნებული ვარ და ისეთ შოქში ვარ, რომ აი მართლა არ ვიცი რა უნდა თქვა. ძალიან ემოციურად ისე ვარ აფორიაქებული და ყველა ასე ვართ დარწმუნებული ვარ, აი დღეს არ წყდება რაღაცა საუბრები, არ წყდება რაღაცა ვიდეოების მიწვნები, არ წყდება სამძიმრის წერილები, სრულიად სხვა ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ ამ ყველაფერს და ამ ტკივილს, როგორ შეიძლება საერთოდ ადამიანი გერქვას, ადამიანი იყო და არ განიცადო ეს უბედურება. მე მგონია, რომ ეგეთი რამე არ არსებობს. არ დარჩება ალბათ ადამიანი, ვისაც გულზე არ მოხვდა. რამდენიმე კომენტარს წავაწყდი, როგორ ლანძღავენ პედაგოგებს, რომ მათი უყურადღებობის გამო მოხდა. მინდა რამდენიმე სიტყვით ამ თემასაც შევეხო. როგორც ეწერა, მძინარე მდგომარეობაში იყო პატარა, სავარაუდოდ სანამ დაიძინებს, რა თქმა უნდა, ბავშვს აწესრიგებენ და ისე იძინებს ბავშვს. რამე რო შეემჩნიათ, ვერც ერთი ადამიანი ვერ დამაჯერებს, რომ ამ ყველაფერს არ მიაქცევდა ვინმე ყურადღებას, რამე რო შეემჩნიათ ბავშვზე და ამ ყველაფერს რაღაც გაატარებდნენ და გააგრძელებდნენ ცხოვრებას. ეს ასე არ არის, მეგობრებო. მე არ ვიცი რა ჩანს გვერდიდან, რა ჩანს იქიდან, რა ჩანს აქედან, მაგრამ ეს ასე არ ხდება. თავზე დაყურებს 1000 კამერა. ეს ასე არ ხდება. როდესაც ბავშვი იძინებს, წესრიგდება, უცვლიან თუ როგორც ხდება, ყველაფერი კეთდება, მოკლედ. თუ კი ბავშვს ჰქონდა სიცხე და დილით მოხდა მშობელთან დარეკვა და ასევე სასწრაფოში დარეკვა, ცოტა ვერ გავიგე, ისეთ დროს გარდაიცვალა, რომ ცოტა არ ემთხვევა რაღაცა ერთმანეთს. მე მგონია, რომ აი ვიღაცამ რაღაცას მოკრა ყური, მე იქ რაღაცას მოკრა ყური და ასე მგონია, რომ მთლიანობაში სხვა სურათი იყო და შეიძლება საღამოსაც მოხდა, ან დილითაც მოხდა ეს ამბავი და რაღაცა გაურკვევლობა, მოკლედ, რასაც არ საუბრობენ ასე. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი გაირკვევა, რა თქმა უნდა, უბრალოდ რაღაცა იმებს ავრცელებენ ადამიანები, ვინც რაღაცას ყური მოკრეს და მგონია, რომ ამ დროს არ უნდა რაღაცა დაარეხო შენი რაღაც არ ვიცი და არ ალანძღინო ამდენი ადამიანი. ეხლა მოდი შევხედოთ, ყველაზე ის რა არის, ეგრევე მშობელი სადმები ხარ, რომ რაღაც მოხდა იქ. რომ რაღაც გამოეპარათ იმ ადამიანებს, ვისაც აბარებს შენს შვილს, ხო? ეს ასეა. მეც მშობელი ვარ, მე რა რომ ბაღში ვმუშაობ, მეც მშობელი ვარ, პირველ რიგში მშობელი ვარ. და ავტომატურად რაღაცა ფიქრი იქით გარბის. მაგრამ ყველაფერში არ შეიძლება რაღაცნაირად ვეძებოთ რაღაცები. იმიტომ რომ თუ პატარას ეძინა და ყველაფერი იყო წესრიგში იმ მომენტში, რა თქმა უნდა, პატარას დააძინებდნენ, თუ ყველაფერი იყო წესრიგში. რა თქმა უნდა, ძილის საათი თუ მოვიდა ბავშვი, დაიძინებდა ბავშვი და თუ ძილშივე ბავშვს რამე დაემართა, ამ შემთხვევაში რა პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობთ, რა უნდა ექნა ამ დროს პედაგოგს, რა უნდა ექნა ამ დროს პედაგოგის დამხმარეს, რა დირექტორს, მენეჯერს, რა ვიცი, რა უნდა ექნათ, ხო? რა თქმა უნდა, წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვით ვერავინ, ამას გამოძიება დაადგენს, იმედი მაქვს, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ აქ პედაგოგის ბრალეულობა ძალიან მცირე უნდა იყოს. მე ასე მგონია. თუმცა დაველოდოთ, რა თქმა უნდა, გამოძიებას. უბრალოდ რაღაცნაირად მინდა სოლიდარობა გამოვხატო იმ ადამიანებსაც, ვინც იქ მუშაობენ და ვისაც რაღაცა ძალიან დიდი დარწმუნებული ტალახი მოხვდებათ ამ დღეებში და ეს გარდაუვალი ამბავია.
ტრაგედია რო განუზომელია და ტრაგედია რო მოუნელებელია, ამაზე შევთანხმდეთ და ამაზე უკვე თქვი კიდეც, რომ ჩემს ყველაზე არ ვარ ისე განვიცდი და იმ დონემდე ხდება ეს ყველაფერი გულზე. მაგრამ უნდა დაველოდოთ გამოძიებას და რამდენად რთულია ახლა ყველაფერს დაველოდოთ, თქვენ ხო ხდებით მით უფრო მშობლისათვის. მაგრამ აუცილებლად იმ ბუდიშს გიხდით ხალხო, უბრალოდ მიგორებულ მდგომარეობაში ვიყავი და შუქსაც არ ვანთებ, იმიტომ რომ მარიკოს ძინავს და რაღაცნაირად ცოტა ისე ვარ რა. თან ცივა და რაღაცა ცოტა არეული ვარ, დაღლილიც ვარ და ყველაფერი ერთად მოკლედ. ძალიან რთულია მოკლედ. ძალიან რამდენი მოკლედ თქვი. ძალიან მარტივია ზოგადად დაბრალება. მე მგონი ამაზე მარტივი არაფერი არ არის. მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა დაველოდოთ გამოძიებას, დაველოდოთ რა და როგორ მოხდა. ძალიან მძიმეა ეს ლოდინიც, დარწმუნებული ვარ, წარმოდგენაც კი არ მაქვს რამდენად მძიმეა ოჯახისათვის, თუმცა ალბათ რამე პირველადი ინფორმაცია რა თქმა უნდა ეცოდინებათ უკვე ჩვენამდე ხამას ვინ მოიტანს, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მაინც როგორც ადამიანი მოუწოდებ ყველა ადამიანს, რომ ვესვრით ტალახს იქ მომუშავე ადამიანებს, დაველოდოთ გამოძიებას, ვესვრით. არ შეიძლება. მერე მარიამი დავაწვინე, ხამე, არ ვიცი, ალბათ ეს რაღაც დარდი ჩამყვა და ძალიან აფორიაქებული რო ვიყავი გოგოებო და რაღაცნაირად მე მის ტელევიზორ როგორც იცი. ხაზედა კი არა მოიხრია, რაღაცნაირად თითქოს დაახველა თან თუ აი ვერ გამოვერკვია, ანუ ნახევრად თითქმის აი ძილისკენ მივდიოდი და ვერ გავიგე რა იყო მოკლედ და უცებ ინერცით წამოვხტი და როგორც ჩანს მარიამს ეღვიძა, ოღონდ მე მეგონა რომ მარიამს უკვე ეძინა და როგორც ჩანს ღრმად არ ეძინა რა და რო წამოვხტი ჩნესადგა და კარგი თავადი და დამახველა თუ რაღაც ესე. აი მე ხალხო, რო ეცი ამბ. ჩავიკარე გულში, კოცნე ვეფერე ეს ბავშვი მეყურებს გაშტერი. მეც მიყვარ ხაიდეთი კობე უკვე ბაბი კოცნე. იმდენად ის მქონდა რაღაცა დამძიმებული გული და ხო შვილის აკარგვა ხო ესე არა. ხალა ტრაგედია ახლა თქვენ აი უბრალოდ წარმოდგენაც ხო გიჭირთ და გვიჭირს და ღმერთმა არ წარმომადგენიოთ არის მინდა ამის ის დედები რომლებაც შვილები დაკრძალეს, ამაზე დიდი უბედურება, მე არ ვიცი რა უნდა მოხდეს, აი მართლა არ ვიცი რა უნდა მოხდეს. რა ხელა უბედურება. დღეს სულ სხვა თემებზე მინდოდა საუბარი. რასაც ხვალ ვისაუბრებ, უბრალოდ დღეს არ შემეძლო ამ თემას არ შევხებოდი, არ შემეძლო ემოციურად არ ვარ ისე ახლა მზად რომ სხვა თემები განვიხილო რაღაცნაირად. ძალიან სენსიტიური თემაა და ძალიან რაღაცნაირად ვინერვიულე. აი არ ვიცი, მთელი გულით და სულით უსამძიმრებია, როგორც კი შემიძლია უჯრედით და ყველაფრით. არ ვიცი, გამძლეობას ვუსურვებ ოჯახს. გამძლეობას. არავის არ ეკონოს ის მდგომარეობა მარტივი რა მდგომარეობაში ახლა პედაგოგები იქნებიან ხალხო. ჩემს მტერს ისინი ახლა დღეში იქნებიან, დამიჯერეთ თქვენ. ემოციური მდგომარეობა რა იქნებათ ხო წარმოგიდგენიათ. და კაცმა არის ის კიდევ რაილით. ყველასათვის ძალიან რთული დღეებია. საქართველოში და უკვე ძალიან დიდი დროა უკვე რაც ასეთი ძალიან მძიმე დღეები გვაქვს უკვე ძალიან აქტიურად უკვე რამდენიმე თვის ესეთი მძიმე დღეები გვაქვს.
და ტრაგიკული კიდე სხვა რამეა, ხო? აი ტრაგიკული ეგ არის რა, რასაც ვეღარაფერს იზავ რა. რა ვთქვა. როგორ აგრძელებენ ცხოვრებას დედები, რომლებსაც აღარ ყავთ შვილები, არ ვიცი. მე უბრალოდ ვერ ვხვდები. ჩემთან ძალიან ბევრია, ვისაც აღარ ყავს შვილი, თქვენ იცით, ჩემი მეგობრები. ჩემი უახლოესი ადამიანები და მათ დედებს ხო ვუყურებ. ერთია ხედავ და მეორეა თავად გრძნობდე, ხო, ამ ტკივილს, ღმერთმა არც გამომაცდევინოს. რამხელა განუზომელი, რის წარმოდგენაც უბრალოდ შეუძლებელია. და მე მყავს ჩემი გამომწერი და უკვე ძალიან დიდი ხნის მაყურებელი, რომელმაც დაკარგა შვილი და ცდილობს, რომ ფეხზე დადგეს. ცდილობს, რომ ბოლომდე არ დაიცეს. ჩემი აქტიური მაყურებელია და მინდა აქედანაც გითხრა ჩემო საყვარელო. გამძლეობას გისურვებთ ყველას, ვისაც არ ყავთ თქვენი გულის და სულის ნაწილები. არც ერთ სიტყვას როფასი არ ექნება თქვენთვის, რა თქმა უნდა, ვიცით, ისეთი დედებისთვის, რომლებსაც შვილები აღარ ყავთ. უბრალოდ ეს სიტყვები, უბრალოდ ყველა ამას გეუბნება და ვიცი. მაგრამ ჩვენი ვალია ადამიანური. როგორც დაგიდგეთ. გვერდზე არა, ოღონდ რა, გვერდში. ასე რომ დღეს ვერც მხიარული ვარ ისეთი, როგორსაც ვხედავთ ხოლმე და შიგნიდან არ მიშვებს აი ეს რაღაც და ვერ ვარ, არ შემიძლია. ძალიან ხვდება ხოლმე გულზე მით უფრო თუ ბავშვს ეხება. ძალიან განვიცდი ხოლმე და ის კომენტარები, რასაც ვნახულობ იმ ლანცხვას პედაგოგების მიმართ, ძალიან მოხვდა გულზე. როცა ხამე არ მეცინია კარგად ხალხო მთელი დღე. ხო არ მეცალა რა დაძინება ხალხო. მარიამის თავს გეფიცებით, აი გადაბმულად 15 წუთი ვიჯიქი სახლში რომ მოვედი და ხდებოდა 5. დილის 10-დან 5-მდე შემიძლია თქვა, რომ არ დავჯდა ვარ. ესე დავჯექი, დავისვენეს გულის. ყავაც აი ესე შემომაჩეჩეს სამსახურში, რომ არ დავცემულიყავი და მადლობა ჩემ გოგონას. მადლობა. არ მეძინა კარგად. თქნარების დრო ვის ქონდა, მაგრამ ეხლა მომთქნარებს. ეხლა დავიწყო სამაგათითი ინტენსიური მთქნარება. სავარაუდოდ, რომ წამოვგორდე და მეძინება კიდეც. საბოლოოდ, რაც მინდოდა მეთქვა, ვთქვი პრინციპში, ის რომ ალბათ თავიდან შევიკავოთ ამ ხალხ ლანცხვის და თქვენ არ იცით ხალხო მათში რა ხდება ახლა და არც ვიცით რა მოხდა და წინასწარ თვითონ გავიშვერთ, რომ კი კაც ყურადღება ვერ მიაქციეს, ჩვენ ხო არ ვიცით რა მოხდა. იმით წერთ, ჩვენზე უმძიმეს მდგომარეობაში არიან ის ადამიანები. ხალხო, ოდნავ, რომ რაღაც ხდება ბაღში, აი ამდენიც არ. რაღაცა ანიმა ხელი მკრა რაღაც, აი ყოველწუთია ვკვდები, დაშლილი ვარ ნერვიულობისაგან. რომ ეხوار ეტკინა, ესა, ისა. ხლა პასუხისმგებლობა. სხვა პასუხისმგებლობა. რატომ არის, რომ კადრების პოვნა ყოველთვის უჭირთ ბაღში? რატომ არის?
ძალიან რთულია. ყოველ დღე შეგხვდებათ ასე ვთქვათ პოსტი რო ეძებენ პედაგოგებს, დამხმარეებს, რატო? ძალიან რთული. იმიტომ რომ არის სხვა პასუხისმგებლობა. ასე რომ თუ არ ხარ ფსიქოლოგიურად მზად რომ მოემზადო იმისათვის რომ 4 თვალი, 4 ხელი, 4 ყური, 4 ფეხი, მილიონი ნერვი ერთად არ იყოს გაცოცხლებული. არ უნდა მიხვდეთ ბაღში სამუშაოდ. გემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. მოვიტევეთ დღევანდელ დღეს ვერ ვარ მეწოდების სიმაღლეზე, იმიტომ რომ შინაგანად გლოვა მაქვს რაღაცნაირი ადამიანური. გემშვიდობებით.